დილა შაბათ მშვიდობისა, ძვირფასორადიო მსმენელებო. დღეს 28 ოქტომბერია, დილის 10:10 წუთი და სოფლის დილა ეთერშია საზოგადოებრივ რადიო, რადიო 1-ზე, ტალღაზე FM 102.4. 50 წუთის განმავლობაში მე, ჟურნალისტი თამარ ბოლქვაძე, ვიქნები თქვენ სამსახურში. ახლა კი წამოვიდა თქვენი მისამართით ჩემი კეთილი სურვილები. აბა, ხვავი და ბარაკა თქვენს კარმი დამოს, ჯანმრთელობა, სიკეთე, სიუხვე, მატერიალური კეთილდღეობა, შრომის უნარი და თქვენი შრომის დაფასება, ბევრი კეთილის მოყოფელი და ნაკლები მოშურნე. და კიდევ, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის და მე მგონი თქვენთვისაც, სიყვარული მინდა გისურვოთ. ამციის, ამ მიწის, ბუნების, ყველა სულიერის და უპირველეს ყოვლისა, და რაც ასე გვაკლია ხშირ შემთხვევაში, ადამიანის. და საერთოდ მგონია, რომ ერთადერთი და ყველაზე ნამდვილი და ნაღდი ღერძი, რაც აქვს დედამიწას, ეს არის სიყვარული. სანამ ამ დედამიწის ზურგში ერთ ადამიანს მაინც უყვარს მეორე ადამიანი, ეს ღერძი დედამიწას არ გამოეცლება. ხო და თქვენ ცეცადეთ, რომ ეს ღერძი რაც შეიძლება მყარი იყოს. კიდევ ერთი რამე მინდა გითხრათ, გადაცემა, მე ხა ვცდილობ ხოლმე, რომ გადაცემა სოფლის დილაში, ტელეჟურნალი ფერმა, ასე ვთქვათ, გავაპიარო და პირიქით ტელეჟურნალ ფერმაში ვისაუბრო რადიო გადაცემა სოფლის დილაზე, იმიტომ რომ ეს მულტიმედიური პროექტი გახლავთ. მოკლედ, ფერმა მოიარა მთელი საქართველო, თუ კი სადმე ჭირნახულის დაბინავება მიმდინარეობდა, ყველაფერი გადავიღეთ და რა თქმა უნდა, ხვალ გადის გადაცემა ფერმა ეთერში, მერვე სეზონის პირველი გადაცემა, ძალიან გთხოვთ უყურეთ, არ გამოტოვოთ, ძალიან ბევრ საინტერესოს ნახავთ და რა თქმა უნდა, პირველი გადაცემა ფერმაში აუცილებლად უნდა ყოფილიყო კახეთი, იმიტომ რომ ის ხვავი და ბარაკა რაც იქ იყო, ეს უნდა წარმოგვეჩინა, რა თქმა უნდა, მივედით მეღვინესთან და მევენახის და რომელიც ბიოვენახს აწარმოებს არაჩვეულებრივ ფაფრის ველზე, იმის შემდეგ გურჯაანზე შეყვარებული ვარ და ცოტა მოგვიანებით გეტყვით, რომ დღეს სწორედ კახელი მყავს სტუმარი და იქ გავიგე ასეთი რამ კახელებისაგან, თურმე მოსავალს რომ დააბინავებს, ბეღელს რომ აავსებს, საკუთარი მარჯვენით მოწეულ ყურძენს რომ დაწურავს კახელი კაცი და მარნის კარიც რომ აუჭრიალდება, ჩემ თავ დავხარეო იტყვის თურმე. ხო და ყველას, ვინც ახლა გვისმენთ, ისე კარგად და მაგრად წაგსულდეთ საქმე, რომ საკუთარ თავს დახაროდეთ. დილიდანვე მინდა კარგანწყობაზე დაგაყენოთ და ამიტომაც არ ვიშურებ თქვენთვის კეთილ სურვილებს. აქვე შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს, დაგვირეკეთ 2-40-91-92 და 2-40-92-92. დაგვირეკეთ, შეგვეხმიანეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, დაგვისით კითხვები და მიიღეთ კომპეტენტური პასუხი სხვადასხვა დარგის ექსპერტებისა თუ სპეციალისტებისაგან. ვისაც გადაცემის განმეორებით მოსმენა ნახვის, რადგანაც შეიძლება უკვე გადაცემის ნახვაც ამის სურვილი ვისაც გაგიჩნდებათ, ჩვენს ვებგვერდზე აკრიფეთ radio1.gr გადაცემა სოფლის დილა და თუ კი აქ რამე გამოგჩეთ, იქ შეგიძლიათ შეივსოთ. ახლა კი გაგაცნობთ ჩვენი დღევანდელი საუბრის თემას და წარმოგიდგენთ სტუდიაში მოწვეულ სტუმარს. Стумари. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ აგროჟურნალისტთა ასოციაციის პირველი ღონისძიების შესახებ აგროჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენლის სტივ უერბლოუს ტრენინგზე ჟურნალისტებისათვის, რომელიც გუშინ ჩატარდა, და ამავე დროს აგროჟურნალისტთა ასოციაციის დაფუძნებაზეც, რაც მე ვთვლი, რომ, რასაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული ნაბიჯი გადაიდგა და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა. ჩვენი სტუმარია ქალბატონი მაია მამულაშვილი, აგროჟურნალისტთა ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი, მედიაცენტრ კახეთისა და გაზეთ კახეთის ხმის დამფუძნებელიც ამავე დროს. მოგესალმებით, მაია. მოგესალმებით, დილამშვიდობით. დილამშვიდობისა ჩემო კარგო, ყველაფერს იმას, ასაც ჩემს რადიო მსმენელებს უსურვებ, რა თქმა უნდა, შენც გისურვებ. მოდი ვისაუბროთ აგროჟურნალისტთა ასოციაციაზე, მის სამომავლო მიზნებსა და სტრატეგიის შემუშავებაზე.
მოგესალმებით ქალბატონ თამართა, მივესალმები თქვენს მსმენელს და აი ხა დღეს ამ სიტყვების მოსმენის შემდეგ ძნელია რომ კარგ ხასიათზე არისო და მართლა ეს გადყორცნილი დადებითი ენერგია უკან დადებითად არ დაბრუნდეს და მეც ვუსურვებდი თითოეულ ჩვენგანს იმ ადამიანებს, ვინც განსაკუთრებით სოფლად შრომობს, რომ ყოველი დილა დაიწყონ ესეთი პოზიტიური დამოკიდებულებით თავიანთი საქმის მიმართ და დარწმუნებული ვარ რომ ერთ მშვენიერ დღეს ყველა ჩვენ ერთად ვიქნებით ძლიერი სოფლის შვილები, ასე ვთქვათ. მომსწრე იმისა, რომ ნელ-ნელა განვითარდეს ჩვენი ქვეყანა. და სამყაროც ასეთივე დადებითი იმპულსებით გვიპასუხებს. იმედი უნდა გქონდეს აუცილებლად. ახლა რაც შეეხება უშუალოდ აგროჟურნალისტთა ასოციაციას, მოდი ამის შესახებ ვისაუბროთ, მის სამომავლო მიზნებსა და სტრატეგიის შემუშავებას და საერთოდ რატომ გაჩნდა ეს სურვილი, არა ეს სურვილი მე ადრეც გქონია ჩვენ საუბარი სწორედ ამ სტუდიაში და ჯერ კიდევ ერთი წლის წინ იყო ამაზე საუბარი, მაგრამ მოდით უფრო დაუკონკრეტოთ, ინტერესი ძალიან დიდია ამის მიმართ და ვისაუბროთ რა, რატომ, როდის და ასე შემდეგ. ესე იგი, ცოტა შორიდან მინდა დავიწყო და ვთქვა ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართული ჟურნალისტიკა ძალიან ბევრი მკვლევარის აზრით ვთქვათ ახალია, მე მაინც დავეთანხმები იმას, რომ ჩვენ საფუძვლებს ვიღებთ ჯერ კიდე აი ილია ჭავჭავაძის დროიდან, მაშინ როდესაც აი ეს ქართველები, რომლებმაც განათლება მიიღეს, თერგდალეულები, ასე ვთქვათ, მათ აი მთავარი ძარღვი რაც შემოიტანეს ქართულ მედიაში, სწორედ იყო განვითარება, ეკონომიკური გაძლიერება და აი ის მუხტი რაც მოდიოდა ჩვენ დიდი წინაპრებისგან, რაღაცნაირად დარჩა ალბათ ჩვენში და სოფლის განვითარებაზე, დიახ და ეს იმდენად თანადროულია თან ეს ყველა მაშინდელი სტატია, გამოცემა, რომ რაღაცნაირად ჩვენთან დროზეა დაწერილი. კი, თითქოს აი კი, დრო გაჩერდა. მაგრამ ჩვენ რა საკურველია წინ უნდა წავიდეთ და განსაკუთრებით ვიტყოდი მე და ყოველთვის ამას ხას ვუსვავ და მომიტევეთ ამისთვის შეიძლება სუბიექტური ვიყო, რომ განსაკუთრებული როლი ენიჭება რეგიონულ მედიას, რომელიც მუშაობს უშუალოდ სოფელთან, შეხება აქვს უშუალოდ იმ ადამიანებთან, ვინც ყოველდღურად შრომობს, ავითარებს თავის მეურნეობებს და გინდა არ გინდა ეს შეხება და აუდიტორიის მოთხოვნა განაპირობებს სწორედ იმას, რომ მედია მეტი დრო დაუთმოს, მეტი აქცენტი მოახდინოს აგრომიმართულებაზე და ასე ვთქვათ, ნელ-ნელა განავითაროს აგრო სექტორი საკუთარ სარედაქციო პოლიტიკაში. და აი ეს დამოკიდებულება ახალი არ არის რასაკურველია, უკვე ბოლო რამდენიმე წელია ჩვენი კოლეგები, ხო მე უკვე დიდი ხანია რაც მოღვაწეობ ამ სფეროში და თითოეულ ჩვენგანს გვაქვს ამისი ამასთან შეხება, ხო, როდესაც საუბრობთ კოლეგები პროფესიულ განვითარებაზე, ასე შემდეგ, თითქოს ეს აგრო მიმართულება უფრო ყურადღების მიღმა დარჩა. და ამას რა მიზეზი აქვს? ალბათ ის, რომ ჩვენს ქვეყანაში მოგეხსენებათ, იყო ძალიან ბევრი გამოწვევები და არის ძალიან ბევრი გამოწვევები, ეს როგორც ეხება სოციალურ განვითარებას. მაგრამ დასამალები საუბრობთ გახსნილი ფრჩხილი, ცოტა ესეთ არაპრესტიჟულად და არამოდურად ითვლებოდა აგროთემატიკაზე და უშოთ სტატი ების წერა. ამას ის მენეჯერებიც დაუშვათ, რედაქტორები იყვნენ ეს ბეჭდურ მედიაში თუ ელექტრონულ მედიაში, ცოტა ისე ისეთ ცოტა აბუჯად აგდებითაც კი უყურებდნენ სოფლის თემაზე აიმეს წერას, მაგრამ დადგა პერიოდი, დრო მოიტანა მოთხოვნა, როცა ეს გახდა ძალიან აქტუალური, სოფლის მეურნეობა ვითარდება, სოფელიც ვითარდება და ამიტომ საჭიროა რომ ჟურნალისტებმაც ამას ყველაფერს ფეხი აუწყონ, ხო? კი, და რაც ყველაზე მთავარია, თამარ, ყველაზე მთავარი არის ის, რომ თვითონ მკითხველი და მომხმარებელი აი მედია პროდუქტის ის ითხოვს, რომ მას ჭირდება ეს ინფორმაცია. გარდა იმისა, რომ ჭირდება აგროგანათლება, აი ეს ინფორმაციის ნაკადების, ასე ვთქვათ, ეტაპობრივი, დროული და მუდმივი უწყვეტი მიწოდება, ეს არის მათი მოთხოვნა. და როდესაც მედია უყურებს შენს აუდიტორიას და ასე ვთქვათ, პულსზე გიდევს ხელი, აუცილებლად ხვდები იმას, რომ აქ რაღაცა ჩავარდნა გაქვს და უნდა გაასწორო. ხო და აი ყველამ ერთად, ვისც ეს ვიგრძენით, ასე ვთქვათ, გადავწყვიტეთ, რომ გავერთიანებულიყავით და ეს არის მართლა იმ გაერთიანების მთავარი საფუძველი არის ის, რომ ჩვენ ყველას ერთად გვინდა უკეთესი ქვეყანა და უკეთესი ფერმერული პროდუქტი, რომელიც არის ფერმიდან სუფრამდე პროცესი და ამ პროცესის ყველა ჯაჭვში მედია არის გადამწყვეტი და ყველაზე მნიშვნელოვანი მოთამაშე, მე ასე ვფიქრობ.
აპირებ თუ არა დარგობრივი ჟურნალისტიკის აქტორების ჩართვას ასოციაციის მუშაობაში, იმიტომ რომ ქართულ ჟურნალისტიკაში არის ბევრი, შეიძლება ბევრი არა, მაგრამ არიან ისეთი ჟურნალისტები, რომელთაც გარკვეული წვლილი, გარკვეული როლი უკვე აქვთ შეტანილი და უშუალოდ რამდენიმე წლის წინ გვახსოვს ჩატარდა ძალიან სერიოზული ტრეინინგი, ეს იყო ქალბატონი ჰეზერი ხანტი, ჰეზერ ბრიქსი იყო ჩამოყვანილი, ძალიან გონიერი და გამოცდილი, საოცარი გამოცდილების მქონე ქალი, რომლის ტრენინგებიც, როგორც რეგიონულ მედიის წარმომადგენლებს, ასევე ჩვენს, პირადად მე და ჩემს ჯგუფს ძალიან გამოგვადგა, იმიტომ რომ მან ძალიან სერიოზული აქცენტები გააკეთა ბევრ რაღაცაში, ცოტა სხვა რა კურსით შეგვახედა აგრო თემატიკას. ნამდვილად, აი მეც მახსენდება სწორედ ეს ტრენინგი, რომელიც 2013 წელს ჩატარდა და ფაქტობრივად იყო განსაზღვრელი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც მაშინ მერსი კორპსის პროგრამამ მცირე ალიანსები, ასე ვთქვათ, აი ამ პროგრამის ფარგლებში მოხდა ქალბატონი ჰეზერ ბრიქსის ჩამოსვლა, რომელიც უშუალოდ აგრო ჟურნალისტიკის ექსპერტი, ასე ვთქვათ, და ძალიან ბევრი დიდი გამოცდილება ჰქონდა. და სწორედაც აი ამ ტრენინგებზე, აი ამ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხებზე მსჯელობამ ხო ჩვენ ყველა ერთად დაგვაფიქრა, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ფაქტობრივად ვიტყოდი კიდეც, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში მე არ მახსოვს სხვა ესეთი ტიპის ტრენინგი, რომელიც აგრო განათლებას მიეძღვნა ჟურნალისტებს და ეს იყო პირველი ნაბიჯი ნამდვილად და იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ამისთვის მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა აი თითოეულ ორგანიზატორს, ვინც ეს ტრენინგი დაგეგმა, იმიტომ რომ რაღაცნაირად მოხდა აი ამ აზრის ფოკუსირება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე დაიწყო და ამას მოყვა ნელ-ნელა ნაბიჯები, სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების დაინტერესდნენ. მაგრამ იცით რა არის, დაინტერესება არ ნიშნავს, რომ ზემოდან ქვემოთ უნდა მოხდეს დაინტერესება. მე ფიქრობ, რომ აი სწორედაც აი ეს დამოკიდებულება თითოეული ჩვენგანის მიმართ, რომელიც აგროპროდუქციას უქმნით, და მე ვიტყოდი, რომ თქვენი გუნდი ქალბატონ თამარ, რომელიც მთლიანად აი ამ აგრო მიმართულებით ერთ-ერთ ყველაზე უფრო საინტერესო და მნიშვნელოვან პროდუქციას ქმნის საქართველოს მასშტაბით, ხო? აი ასეთი ტიპის დარგობრივი მედიის გაერთიანება, ეს ნამდვილად ახალია საქართველოში და პირიქით ეს არის საფუძველი იმისა, რომ თითოეული ჩვენგანი, ვისაც გვინდა რომ უკეთესი ინფორმირება მოხდეს ამ მოსახლეობის და ფერმერული მეურნეობების განვითარება, ეკონომიკის წინსვლა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი ჟურნალისტიკის განვითარება, იმიტომ რომ ეს ჟურნალისტებს ჭირდებათ, ყველა ვართ ერთად და მოუწოდებ ყველას, რომ ვისაც აქვს სურვილი, აუცილებლად, იმიტომ რომ მე ისიც მინდა ვთქვა, რომ ამ ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ასე ვთქვა, თანადამფუძნებელი ვართ მე, თამარ ბოლქვაძე და დემეტრე ერგემლიძე, მაი მამულაშვილი, თამარ ბოლქვაძე, დემეტრე ერგემლიძე, რუსუდან გიგაშვილი, კიდე 7 კაცი არის სულ და პრეზენტაცია ჩვენ გვექნება. ჯერ ასე ვთქვათ, ჯერ კიდე დამუშავების სტადიაში ვართ, ჯერ კიდე ბევრი რაღაც გვაქვს შესამუშავებელი, დასახვეწი, საფიქრი, ნაფიქრიც გვაქვს, საფიქრიც გვაქვს და ვაპირებთ კიდე გავიაროთ კონსულტაციები, დავეკითხოთ ჩვენზე უფრო გამოცდილებსაც, ჩავთოთ, ანუ ყველასთვის, ყველა ჟურნალისტისთვის, ყველა მოქმედი ჟურნალისტისთვის, ჩვენი ეს არის თქვენი სახლი, ჩემო კოლეგებო, ყველასთვის ღია, ჩვენ ყველამ ერთად უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ჟურნალისტთა ცნობიერების ამაღლებაში, ის რომ გაჩნდა მოთხოვნა ფერმერებს, საერთოდ აგრო სფეროში ჩართულ, სოფლის მეურნეობის სხვადასხვა დარგში ჩართულ ადამიანებს, უკვე გაუჩნდათ სურვილი, რომ აგრო შინაარსი, აგრო კონტენტი, ასე ვთქვათ, იყოს სწორად, გააზრებულად, დაბალანსებულად მიტანილი სამიზნე ჯგუფამდე, რადგან ეს მოთხოვნა გაჩნდა, ამიტომ ჩვენც ვალდებულები ვართ ამ მოთხოვნას უპასუხოთ. გვჭირდება, მიხოთ იმისა, რომ ჩვენ ახლა უკვე 8 წლიანი გამოცდილება გვაქვს, გნებავთ გადაცემა ფერმის კეთების და 3 წელია ვაკეთებთ გადაცემა სოფლის დილას, ჩვენც გვჭირდება რაღაცაში, აგროთემატიკაში ბევრად უფრო საფუძვლიანად დარგის ექსპერტებისაგან გათვითცნობიერება, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ პროფესიონალიზმი იქ მთავრდება, სადაც დაიჯერებ, რომ შენ ყველაზე მეტი იცი.
Zustat, zustat. Da, stori dimist kwa minda merom. Ay, gushin deli treningi romelis chat arda kho. Ay, sikora rasnayat. Treningi se minda dagi sakit kho. Chema maya vini kho, vismieri kho mozo uli, raga moz tile bis patroni kho sada menda vini kho damstre auditori. Ya, ay, vidri treningi se vit odi, oriot sit kwa tweet oi masrom. Meb iradat, rogurs regional medist aromat geneli. Da, titkmi sotsi celi, okwe am speroshi mushao. Kho, mi vesal mebi, da, vitrev, nebismier chues kolegas. Վիսաց գաղուջտա սուրվել, եխա գուշին դա ախլոբիտ հոցտահատի ժուրնալիստի, սակարտովոս խատսխոր ռեգիոնը բինան մաչորիս տետակալակի դանդա։ Ես ադամիան էբի, ունան իսեցի ակտ էուրեմի, չարտուլ էբի, ռասակուրոլիա, Organizaciju ganvitare baskite zalijan bivri šromač irdeba, da stored ajem sa inicijativa džgups aks unari da zala, rom argi mizan mimartuli stori strategija še imušao si misatis rom agro žurnalistika amkve anaši igos erterti zamkvani mimartuleba agro pe anaši. Če je paso kolike bo, ma bote tam slengistis tu žargonistis, makro mi saravis kerzo kantora alari agro žurnalista sakartulus, agro žurnalista asociacija, ga erti eneb skojela ima damias, misac erti aguri ma inc da udevs kartuli žurnalistikis ganvitare paši, čo Մենի կարի ոլստույս խիամ, ուպսանդիտ էրտատ վիմշելուտ, էրտատ վիպիկրուտ, էրտատ դավգիգմուտ, ընդա էրտատ ավասրուլուտ իս միզանի, էրտատ կատարդ գատնաբիճեպի, ռած դիտոլու չոնտականս ասե գույնդա, ռում գանույ Ձալել կարգի սմենելիմ, ավսմինտարը մով է պերոտա, շևակո, ռատիոմ սմենելեպի, սա ոցրատ տախոցելի ուրի ապտմայիա, դա պածած ունա մասաց արգ պատեղով են խոլմ է, ռոցա արու արդ տրեինինք սոցավախսենեպ, իմ տրոք կուրսի ռոմելի չատարդա, վին ատարեպ դա ամազդա, վիստուսի ոյս կանգությունիլի, ամազդա վիսա ուպրոտ։ Ես եգի այս աստավլով, պրոգրամասաց վերդավարք մեղտ, էրդ ջերադի իղո, դա ոլազեմ նիշնոլովան իրած դայից ուշվալ այս օրգանիսացիա ծարմայդին էտ խութի աթաս օրգանիսացիաս այրթիան էպս սաց այվրո ասոցիացի էպս մսոպլիո մաշտաբիտ։ Գայրթիան է բուլիա, որմոս դա ատք է անազը մետի ագրո գայրթիան էպա, ժուրնալիստուրի կոնգրեսը, ռոմերից սոպլիո մաշտաբիսի գոդա, որմոց է մետի կեղնիս ագրու ժուրնալիստի մոնացիլ է ուտա։ Այս էկո գրանդիոզ ուլի ասետքատ խոնիստի էբա, մեպիտ ոտիս հատավիսասալու պրոգրամեմիտ, կլևեմիտ, ագրումի մարդուլ է բազեմ ումուշավ է մեդիս արոմատ գենլիսույսրով, այդ չույն իկ մողղթի տար ասներդ մի վիղետ ձալիան բևրի ինպորմացիա։ Դա ստորը դա ես կոնտակտ է բիտա կոմունիկացիա, դագույխ մարա, ռասակոյրվելի չու են էրթոբ լիվատ այս պրոյքտի էխմար էբա
სხვადასხვა მოთამაშეებს და ძირითადად აი ბაზრის იმ სეგმენტს, რომელმაც უნდა აწარმოოს პროდუქცია და აი მათი ჩართულობით, მათი მხარდაჭერით, იმიტომ რომ მარტო მე და თითოეულ ჩვენგანს ძალიან გაგვიჭირდება საწყის ეტაპზე აი ამხელა ორგანიზაციის თქვათ ჩართულობის მიღწევა, ხო? და სწორედ აი ამ ორგანიზაციის ძალიან დიდი აქტიურობით და დიდი ჩართულობით მოლიკახეთს გულისხმობ, მოხდა აი ამ კომუნიკაციის გაგრძელება, რომელიც ჩვენ დავიწყეთ გასულ ზაფხულს და მათი ასე ვთქვათ ძალიან კარგი შედეგით დაგვირგვინდა, რომ ეს ადამიანი, რომელიც წარმოადგენს მსოფლიო აგროჟურნალისტთა ფედერაციას და არის ბორდის წევრი, ასე ვთქვათ, ქართულად რომ მეტყველოთ, გადაწყვეტილების საბჭოს წევრი და არის პროფესიით აგროჟურნალისტი, სტივენ ბლოუ ჩამოვიდა საქართველოში და არამხოლოდ ჩამოვიდა, ჩამოგვიტანა ძალიან დიდი პოზიტივი, კარგი საქმის კეთების სურვილი და გვერდით გომა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი წამოწყებისთვის და სწორედ აი ამ ორგანიზაციის წევრობისთვის ჩვენ უკვე როგორც ახალდაბადებული ორგანიზაცია ვემზადებით, რომ რაც შეიძლება მალე გავხდეთ ამ ორგანიზაციის წევრი, რადგან ეს არის საფუძველი ჩვენ მედიის თითოეული წარმომადგენლისთვის, ვინც გაერთიანდება ამ ასოციაციაში, რომ ჩვენ ვიმუშაოთ უკეთ და უკეთ და საბოლოო ჯამში გავიზარდოთ პროფესიულად. ხერჩება რაჩება უშუალოდ თვითონ ამ სალექციო კურს, რომელიც ბატონმა სტივმა ჩაატარა, რამდენიმე სიტყვით აღნიშნე მაია, რომ იყვნენ იქ რეგიონის ჟურნალისტები, მეც ვთვლი რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის. აი რაში დაეხმარება მათ ასეთი სახის სწავლება და როგორც შენ შეატყო იქ ყველაზე აქტიურები სწორედ რეგიონის ჟურნალისტები იყვნენ და არ დამავიწყდება იმ ქალბატონის ერთ-ერთი გურიიდან, გურიანიუსის ჟურნალისტი ქალბატონი მარინა ჩიხლაძე, რომელმაც თქვა, რომ მე 20 წელიწადიანი ამ თემატიკაზე ვმუშაობ, აგრო თემატიკას და თორმე ყოფილვარ აგროჟურნალისტი და არ მცოდნიაო. ძალიან საყვარელი ქალბატონია და ბატონ სტივსაც ჰქონდა ამაზე გარკვეული, მასაც მოეწონა ეს გამოთქმა და ეს ფრაზა. კი, ფაქტობრივად ასახავს ქალბატონი მარინას სიტყვები თითოეული ჩვენგანის დამოკიდებულებას ამ სფეროს მიმართ, იმიტომ რომ თითოეული ჟურნალისტი, რომელიც განსაკუთრებით რეგიონში მუშაობს, ახლა თუ არ ჩავთვლით თქვენს დარგობრივ ჟურნალისტიკას, რომელიც უფრო პროფესიულად უდგება ამ საკითხს, აი რეგიონებში ბუნებრივად ხდება ეს. იმიტომ რომ როდესაც პატარა სოფელს, პატარა რაიონებს აერთიანებს, თქვა და აწვდის ინფორმაციას, გაზეთი იქნება ეს ვებგვერდი, ადგილობრივი რადიო არხი თუ ტელევიზია, ვერ გაიქცევი უბრალოდ ამას, იმიტომ რომ ხალხის ინტერესში არის აგრო მიმართულება. თითოეულ ადამიანს აინტერესებს ხვალ რომ გათენდება, როგორი ამინდი იქნება, მე ეს ამინდები როგორ ლენას მოახდენს თავის აგრომეურნეობაზე. მე ვთქვათ, რა პროგრამებია, აი მაგალითად ძალიან მოთხოვნადია ის, რომ ჩვენი ჟურნალისტები ხშირად ამზადებენ მასალებს და პატარა კვლევას ჩავატარეთ და კახეთის მასშტაბით ოღონდ. და იქ ნომერ პირველ ადგილზე დგას, იცით რა, ადამიანებს აინტერესებს გამოცდილება. აი ვთქვათ, ვიღაცა მაყალამ რო გააკეთა, ვთქვათ, მარწყვის ბაღი, აი ის როგორ უვლის ამას, რომ მე სხვა ადამიანისთვის იყოს ეს მაგალითი, რომ მანაც მიიღოს მოგება. და ყველაზე კარგი ის არის, ეხლა ეს არის შემოსავლის მომტანი, საგრანტო კონკურსები, სახელმწიფოს დაფინანსება, აწარმოე საქართველოში პროგრამები, რომელიც კი არის ცნობილი საზოგადოებისთვის, მაგრამ მათ უფრო ღრმად უნდათ, უფრო მეტი ჭირდებათ. იგივე მე ვიტყოდი, რომ ევროკავშირის პროგრამა ENPARDI, რომელმაც გარდამტეხი ცვლილებები შეიტანა საქართველოს სოფლის მეურნეობაში, საბოლოო ჯამში მაინც ინფორმაციული დეფიციტი აღმოჩნდა ადგილობრივ მოსახლეობამ, იმიტომ რომ მათ უფრო მეტის გაგება უნდათ. აი სწორედ ეს დეფიციტი რომ არ არსებობდეს და უფრო მეტი გაიგონ, დიახ და აღმოფხვრათ ეს, ამაში არის ადგილობრივი მედიის ძალიან დიდი მონაწილეობა, როლი რეგიონული ჟურნალისტების, ჩვენ ყველა უნდა გავერთიანდეს, არ აქვს მნიშვნელობა სოფელში ცხოვრობ თუ ქალაქში, მთავარია თუ ეს თემა შენია, თუ ეს გეხება, თუ გინდა რომ მეტი ისწავლო, რატომაც არა, ყოველთვის უნდა იყოს ღია. ხო, ასე მე სხვა შეიძლება არ მეგონა ეს არასაეთერო საუბრის დროსაც მითქვამ შენთვის მაია, არ მეგონა რომ აი ეს ძალიან შემიყვარდებოდა სოფლის მეურნეობა, ჯერ ესეთი ყოფილა უძირო ჭა. აი უზა ჯერზეთი უმოგრავი და შედგება, ხო, და რაც მეტად ჩაიხედა, მით მეტად წმუნდები იმაში, რომ რაც ოტა იცი. და იცი რა არის, აი ეს სულ მეკითხებია ხოლმე, რომ აი რით ოჯახის წევრებსაც უკითხავს ეს ჩემთვის, ჩემს კოლეგებსაც, ჟურნალისტებსაც, ჩემს ნაცნობებს, ახლობლებს, აი რით დაგაინტერესა.
ძალიან მართალი ადამიანები არიან ეს ფერმერები და გლეხები. რო ჩადიხარ რაღაცა ისეთ სისუფთავეში შედიხარ, ჯერ სულ ბუნებაში ხარ, მე მათ რომ მათვის საჭირო და სასარგებლო ინფორმაციას მიაწოდა, თუ იქიდან მან სარგებელიც მიიღო, ესე იგი ხო თქვა ჩვენს ძეს ფიცულობს ხო ვერ ვიტყვი, მაგრამ ისეთი მადლიერია, რომ შენ მისთვის სასარგებლო ინფორმაცია მიაწოდე. ხა მადლიერების გზობა მოგეხსენება, რომ რამდენად კარგი რამ არის, რაც ძალიან ხშირ დავიწყებული გვაქვს ხოლმე. მოკლედ, ზოგჯერ ისეთ სიბძნეს წააწყდები სოფელში. აი ერთი ისეთი დიდი თუ პატარა ფილოსოფოსი თვითონ სოფელს, თვითონ ქართულ სოფელს ყავს. და შედიხარ რაღაცა საოცრად ისეთ სისუფთავეში, სადაც არ არის არანაირი მიკერძოება, არანაირი არცალია ჭორებისთვის, არცალია დილიდან დაღამებამდე შრომობენ, ხელები აქვს დაკაპიცებული ძველი წინაპრების გამოცდილებასაც ხო ახსო და ახსო დააკეთებენ, მაგრამ შენ თუ ახალ შესთავაზებ, ახალ ტექნოლოგიას, ახალ მიდგომას, სიახლეს, ევროპულ გამოცდილებას გაუზიარებ და ამისი შერწყმა თუ მოახდინა, ბევრად უკეთესი შედეგი მოაქვს ხოლმე ამას. და ისეთი მადლიერი რჩება მერე, რომ მარტო ამიტომ ღირსო იყო აგროჟურნალისტი, მე მგონი დამეთანხმები და პირველი მსმენელიც ყავს დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მოგესალმებით. სოფელი როგორც ყოველთვის აქტუალურია, ძალიან მომწონს თქვენი სტუმრის საუბარი, მაგრამ არის მაგრამ. აი თქვენ ძირითადად წარმატებულ ფირმებს პოზიტივში აშუქებთ ყველაფერს და აი თუ იქნება მომავალი თქვა ჟურნალისტიკა ისეთი, რომ ყოველმხრივ მოიცავს და ზოგჯერ ჩვენ რომ რეკლამას უწოდებთ, ეს რეალობა და ანუ დახმარება ექნება ფერმერის. თქვენ ალბათ ცნობილია თქვენთვის, რომ არაერთი თქვა შხამქი მიგადი უარგესია, და თოხით კიდე სოფელს ვერ გამალები ვითარებდ და აი თქვა იმ 50 ქვეყნის წარმატება ტექნოლოგიურ პროცესის, აი თხილთან მე ძირითადად თხილთან მექნება საკითხი. ხო, ყველაზე აქტუალური ხო ეგ არის. დიახ, ყველაზე აქილევსის ქუსლია დღეს თხილი, გასაგებია აზიური ფაროსანას გამო. დიახ. სალამ ფაროსანა თბილისში არ ჩამოვიდა, მანამდე ვერ გაიგეს რომ იყო მოდებული და ახლა ჟურნალისტ შეუძლია ასეთი საკითხების თქვა გაშუქება, მიტანა, ვისაც არის მის იმას გააგონოს და ასე შეგმო. თუ იქნება მრავლის მომცველი ჟურნალისტიკა, ანუ ის ყველა დადებითო არ ყოფითი მხარეები და რაიმული ჟურნალისტ გამოცემა თუ იგეგმება თქვენ ჟურნალისტები დანდება და თიერადად მან ჟურნალში მუშაობა ჟურნალთან ასოცირდება და აი რაიონული თქვა ლოკალურ ადგილზე პრობლემები, გადაწყვეტის საკითხები, გამოცდილებები აი ხო დაფიქსირდეს და რომელი რეგიონიდან მძანდებით უკაცრავად? მე აჭარიდან ვარ, მაგრამ წარმოშობით გურიაც მაწუხებს ძალიან მტკივა. მოგესალმებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ძალიან აქტუალური გამოხმაურებისთვის და აქტუალური შეკითხვისთვის. მაიკო, სანამ შენ გასცემ პასუხს, მე თუ შეიძლება უპასუხებ. გალბატონო, მივესალმები აქედან აჭარასაც და გურიასაც და მთელ საქართველოს კიდევ ერთხელ. ჩვენ მხოლოდ მას შემდეგ, რაც თბილისში გაჩნდა ფაროსანა, მხოლოდ ამის შემდეგ არ გქონია ამაზე გამოხმაურება და რეაქცია, გადაცემა სოფლის დილაში. ჩვენ ჯერ კიდევ გაზაფხულიდან, 2017 წლის გაზაფხულიდან, სანამდე ფაროსანა ასე არ იყო შესეული ყველაფერს, მანამდე მოვიყვანეთ და სამი გადაცემა დაუთმეთ, აი აქ სოფლის დილაში თავისი აქტიური შეკითხობით, პირდაპირ ინტერაქციით და მოვიყვანეთ სურსათის უვნებლობის ფიტოსანიტარიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ვინც და არაერთი სპეციალისტი, ვინც უშუალოდ ამ თემაზე აწვდიდა გარკვეულ რჩევებს და რეკომენდაციებს ჩვენს რადიო მსმენელებს. ასე რომ ჩვენ მხოლოდ დადებითზე არ ვლაპარაკობთ და ჟურნალისტიკა ის არის, რომ პრობლემაზეც ისაუბრო, ოღონდ ამ პრობლემის გადაჭრის გზებზეც. მხოლოდ პრობლემა არ უნდა იყოს თვითმიზანი. ამ პრობლემიდან როგორ უნდა გამოვიდეს, დაუშვათ კონკრეტული გლეხი იქნება თუ ეს ფერმერი თუ კონკრეტული სიტუაცია როგორ უნდა გამოსწორდეს, ალბათ ეს ინფორმაციაც უნდა მივაწოდოთ. ესე დიდი მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო შეკითხვისთვის. ახლა შენი ჯერია, ჩემო მაია. მისმინდა ასევე მადლობა გადამოხადო ქალბატონს, რომელმაც მოგვისმინა და აბსოლუტურად სწორი მინიშნება გააკეთა, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ იმაზე, როგორ უნდა განვავითაროთ აგროჟურნალისტიკა და აქ არ უნდა გამოგრჩეს კი არა, ნომერ პირველ საკითხად უნდა დარჩეს სწორედ ის, რომ ის პრობლემები, რაც აგრომიმართულებით არსებობს, ხომ, ჩვენს ქვეყანაში, ესენი ყურადღების მიღმა კი არ დარჩეს პირიქით. სწორედ ისე გაძლიერდეს აგრომედია, რომ ეს საკითხები წინ და წინვე პრევენციულად იყოს განხილული, რომ მოსახლეობას საშუალება ქონდეს, რომ ვიდრე რაღაც პრობლემა დაიწყება,
იქნება. თქვათ, აი მაგალითად ჩვენ თუ გვექნება ესეთი ჟურნალისტიკა, როდესაც ჟურნალისტები უფრო სიღრმისეულად აშუქებენ აგრო თემებს, უწევენ მონიტორინგს კონკრეტული სამუშაოების შესრულებას, ადვოკატირებას, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ თითოეული დარგის მოთამაშე, ვინც არის ჩართული ამ აგროსფეროში, იყოს ინფორმირებული და მათ მხარი დაუჭიროთ იმაში, რომ ისინი უკეთ გახდნენ ინფორმირებული. და მათი ხმა მივიტანოთ, მათი პრობლემა მივიტანოთ. და მედიატორის როლი მოსილ გადაწყვეტილების მიღებაში. და ზუსტად ჟურნალისტებს გვაქვს მედიატორის როლი, როდესაც შეუძლია მაგალითად იგივე რეგიონული მედიის წარმომადგენლებს, ქალბატონი გურიიდან არის და აჭარიდან, ორივე რეგიონიდან, და ორივე რეგიონში ჩვენ გვყავს არაჩვეულებრივი ძლიერი რეგიონული მედია საშუალებები, ხო? აი ამ რეგიონული მედია საშუალებების დახმარებით სწორედ მათ შეუძლიათ რომ უფრო მეტი ინფორმაცია გაავრცელონ, მიიტანონ თავიანთი სათქმელი გადაწყვეტილების მიღებამდე, ეს ეხება საჯარო უწყებებს თუ სხვა უწყებებს და პირიქით მათი მხრიდან თქვათ რაღაცა სიახლე, საინტერესო გადაწყვეტილებები მიეწოდოს მოსახლეობას. და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, თუ არ იქნა კრიტიკული დამოკიდებულება, კრიტიკული კარგი გაგებით, რომ ჩვენ, ესე იგი, თუ გვინდა რომ განვითარდეთ და წავიდეს ცენტრის მეურნეობა, უნდა ვიცოდეთ სად არის ჩვენი სუსტი წერტილი, ხედავდეთ ამ პრობლემას და ხედავდეთ ამ პრობლემის გადაჭრის გზას და აი ეს არის მნიშვნელოვანი კოს დილამშვიდობისა, ეთერში ხართ, გისმენთ. დიახ, გისმენთ. დილამშვიდობისა, ხალხოთონ თამა. დიახ, გისმენთ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი თემაა, ძალიან კარგად ვჟელოთ თქვენი ჟურნალისტები, ძალიან სასიამოვნო პოზიცია, მაგრამ ბატონო, არის მის თქვენი ხმა თუ შეიძლება ცოტა სასიამოვნო გავიწიოთ თქვენი მოსმენა. ჟურნალისტი ქალბატონი ქალბატონია, ქალბატონი მაია მამულაშვილი, მაგრამ სინამდვილეში სულ სხვა. სოფლები დაიცალა, პროდუქტი არა გვაქვს, ბაზარი ძვირია, ქვეყანა გახდა სტერილური. სტერილურ ქვეყანაში ყველა დაავადება, როგორც ადამიანი სტერილურია და ყველა დაავადება ეკიდება, ისე ამ ჩვენ ქვეყანას ყველაფერი შემოესწია და მათ შორის ფაროსანა. როცა ქვეყანა არ იწამლება სოფელი, როცა შხამქიმიკატებს ხარისხი არ აქვს, ამ შემთხვევაში ეშმაკის აი ამას უნდა მიეღწეს ყურადღება. თუ რამეა სახელმწიფო იყოს ხარისხიანი, რომ გლეხმა იბრძოს, რომ მოწამლა და ეს მოწამლულზე ეს პარაზიტები აღარ გაბრამდება. აი ეს მინდოდა რომ მეთქვა. გასაგებია, მადლობა შეკითხვისთვის. იცით, არის ეს აზერბაიჯანის ფაროსანა, მხოლოდ დაუშვათ მიგრაციის პრობლემასთან დაცარიელებულ სოფლებთან ან უხარისხო შხამქიმიკატებთან არ არის პირდაპირ კავშირში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს აღმოჩნდა. მე არაერთი ლიტერატურა წავიკითხე, რადიოშიც ყავდა მოწვეული დარგის სპეციალისტი, რომელმაც ასევე განმარტა, რომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების პრობლემაც, ეს არის იტალიის პრობლემაც, ეს არის თურქეთის პრობლემაც. ანუ მარტო ჩვენი ქვეყანა, მარტო საქართველოში არ შემოსეულა აზიური ფაროსანა. ეხლა ჩვენ არ, მე პირადად არ მაქვს სტატისტიკა იმ ქვეყნებში რა რაოდენობით დაზიანდა დაუშვათ ესა თუ ის კულტურა, მაგრამ ის რომ ეს მხოლოდ ჩვენი პრობლემა არ არის და ის ქვეყნების წლებია ებრძვიან და როგორც აღმოჩნდა ეს იმდენად ძლიერი მავნებელია, რომ მისი ესე უცებ განადგურება ვერ ხერხდება სამწუხაროდ, თორე ქვეყანამ, სახელმწიფომ ძალიან დიდი თანხა დახარჯა. მე ხა არი ფიქრობ ერთი წუთით, რომ ვინმე ცდილ საერთოდ ვინმე მისწრებს, ძალიან კარგად იცის, რომ არა ვარ მაამებელი ადამიანი, არც არავის კუც არასოდ არ უკიცინებ ხოლმე და არ ვიწყებ რაღაცა დიდი რამბებს, იმიტომ რომ არიქა დამინახეთ ეხა სახელმწიფო როგორ გეფერები. ჟურნალისტი ყოველთვის უნდა იყოს მოდარაჯე ძაღლის პოზიციაში, მაგრამ ის რაც სახელმწიფომ გააკეთა, ამისი არ დანახვაც არ შეიძლება. შედეგი გამოიღო თუ არა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ საკმაოდ დიდი თანხები რომ დაიხარჯა ამაზე, ამას დარგის სპეციალისტებიც აღნიშნავენ. რაც შეეხება იმას, მაია, მე მგონი შენი ჯერია ახლა რომ უპასუხო, სწორედ იმიტომ, რას თქვენ გაწუხებთ ბატონო ჩემო, სწორედ ამიტომ ვცდილობთ, რომ დარგობრივი ჟურნალისტიკა, აგროჟურნალისტიკა განვითარდეს და მარტო კარგზე კი არ ვისაუბროთ, საჭირო როტო საკითხებზე, პრობლემებზე. სწორედ ამიტომ გვინდა რომ უკეთ ინფორმირებული იყოს ჟურნალისტი, რომ მე ეს ინფორმაცია მას სწორად და კარგად მოიტანოს თქვენამდე.
სწორად აღნიშნეთ ქალბატონ თამარი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ, რომ როდესაც მოსახლეობას არ აქვს ინფორმაცია, მას არ შეუძლია თავდაცვა და მე ვიღებ ზუსტად იმ სურათს, რაც მივიღეთ, ხო? აი თუ კი ყველა თითოეული მოქალაქე იქნება ინფორმირებული, მოტივირებული, აი ადვოკატირებაც ამას ნიშნავს, რომ ის საკითხი, რომელიც ყველამ ვიცით, რომ გადასაწყვეტია, ყველასთვის ყველას ჩართულობით გადაწყდეს და მაშინ გადაწყდება ფარუსანას საკითხიც, როდესაც ხელისუფლება კი ბატონო თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ თუ ის ხალხამდე არ იყო მიტანილი, ვერ გაიგო საზოგადოებამ როგორ მოიქცეს ამ პერიოდში, ხო? როდის გახსნას ეს ფანჯარა, რა გააკეთოს ოჯახურ პირობებში? აი ამაშია ჟურნალისტიკის როლი და მე ძალიან მიხარია, რომ ადგილობრივი მედია, იგივე თქვენი მედია ორგანიზაცია, სწორედ ამას უწყობს ხელს, რომ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება მიღებული იქნეს იმის სასარგებლოდ, რომ ჩვენ ყველამ ერთად განმოვითაროთ სოფლის მეურნეობა. აი ამ ერთობლივ მუშაობას, ყველა სექტორების ჩართულობას, მოსახლეობის ძალიან დიდ აქტიურობას აქვს სწორედ ეს შედეგი და აქვე მინდა იცინა სტუმარს, რომელმაც დასვა კითხვა, რომ ჩვენო ჟურნალი გვინდაო, რომ კონდეს, ანუ ბეჭვდითი მედია ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით, ელექტრონული მედია და ჩვენ ყველა დარგობრივი ჟურნალისტიკა უნდა გაერთიანოს ყველა მიმართულება მედიის, ეს იქნება მულტიმედიური წარმოება, ბეჭდური მედია, სატელევიზიო და სოციალური მედია, რასაკურალია, რომელსაც ძალიან დიდი ძალა აქვს, და აი რადიო, რომელშიც ახლა არა ჩაულებრივად გვისმენენ ადამიანები, ხო? ჩვენ ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ სწორედ იმისთვის, რომ აი ეს შედეგები, რაც გვაქვს, აი ეს პრობლემები, რაც გვაქვს, აღმოფხვრათ ერთობლივად და მივიღოთ უკეთესი სოფელი და უკეთესი შედეგი. ძალიან დიდი მადლობა, ჩემო კარგო, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო გაზეთ კახეთის ხმის და აგროჟურნალისტთა ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ქალბატონი მაია მამულაშვილი. ახლა კი დროა მიმდინარე კვირის აგროსიახლეები გაგაცნოთ. აგროინფო ჩვენს ეთერში. აგროინფო. კახეთის რეგიონში საშემოდგომო ხვნის სამუშაოები აქტიურ ფაზაში შედის. სამუშაოების ჩასატარებლად შპს მექანიზატორის დეტოპლის წყაროს სერვის ცენტრში 82 ტრაქტორია მობილიზებული. საჭიროების შემთხვევაში აღნიშნული ტექნიკა სრულად ჩაერთვება სასოფლო-სამეურნეო მიწის დამუშავების პროცესში. დეტოპლის წყაროს მუნიციპალიტეტში უკვე დამუშავდა 1000 ჰექტამდე სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. აღსანიშნავია, რომ სახნავ სათესი მიწის ხარისხიანი დამუშავება ერთ-ერთი აუცილებელი წინაპირობაა უხვი და ხარისხიანი მოსავლის მისაღებად. ციტრუსის მოსავლის, ახლა კი ციტრუსის შესახებ მოგაწვდით ინფორმაციაც. ციტრუსის მოსავლის დაბინავების შტაბში 5-დან 10 ნოემბრამდე გაიხსნება. შტაბი 5-დან 10 ნოემბრამდე გაიხსნება. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა ბატონმა ლევან დავითაშვილმა განაცხადა. ციტატა: ციტრუსის საკმაოდ კარგი მოსავალი გვაქვს წელს, კლიმატიდან გამომდინარე უამრავი გამოწვევისა და წლევანდელი წელი გამოწვევის მიუხედავად წლევანდელი წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი შედეგებით, მათ შორის ციტრუსში გვექნება ძალიან კარგი შედეგი და მაჩვენებელი. ჩვენ დაახლოებით 5-დან 10 ნოემბრამდე და გავხსნით ციტრუსის მოსავლის დაბინავების საკოორდინაციო შტაბს. ჩართულები ვიქნებით სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები. დღეს დილით ქონდა შეხვედრა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის მინისტრთან, რომლისთვისაც უმთავრესი კულტურა სწორედ მანდარინია. ჩატარებული ეფექტური ღონისძიებების შედეგად ფაროსანას მიერ მიყენებული დაზიანება არის მინიმუმამდე დაყვანილი, რაც ციტრუსის მოსავალზე ვერ აისახება, განაცხადა ლევან დავითაშვილმა. და მადლობა ღმერთს, რომ ასეა და რომ ციტრუსი გადაურჩა ამ საშინელ მავნებელს. ახლა კი შემდეგი ინფორმაცია. იაპონიაში ქართული კივის ექსპორტი იზრდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, სოფლის მეურნეობის მინისტრმა ბატონ ლევან დავითაშვილმა იაპონური სავაჭრო კომპანიის აგრის პრეზიდენტთან ტეცუია სააკამოტოსთან და ქართული კივის მწარმოებელი კომპანიის ენერგეტას თანადაფუძნებელთან კონსტანტინ ვეკუასთან შეხვედრაზე იაპონიაში ქართული კივის ექსპორტის მზარდი ტენდენციის საკითხი განიხილა. მინისტრმა ვრცლად ისაუბრა საქართველოს აგრარული პოტენციალის შესახებ და განსაკუთრებული ყურადღება მეხილეობის სექტორის განვითარების შესაძლებლობებზე გამახვილა. როგორც ლევან დავითაშვილმა აღნიშნა, იაპონიის ბაზარი საქართველოსთვის საინტერესოა და ქართული კივის იაპონურ ბაზარზე გამოჩენა მნიშვნელოვანია. იაპონური სავაჭრო კომპანიის აგრის პრეზიდენტის ტეცუია საკამოტოს განცხადებით, საქართველოში კივის კულტურას განვითარების დიდი პოტენციალი აქვს, რადგან კლიმატური პირობები სრულად შეესაბამება საექსპორტო კივის კულტურის განვითარებას. ამ დროისათვის ასეთი იყო მიმდინარე კვირის აგრარული სიახლეები და აგრარული ინფორმაცია. ახლა კი დროა თქვენს კარგ განწყობასა და კარგ ჰიმილზე ვიზრუნო. იუმორისტული ბლოკი ჩვენს ეთერში.
დღეს ერთ-ერთ კურიოზულ ამბავს გემობთ, რომელიც ნამდვილად მოხდა სად კურიაში. ეს ამბავი 90-იან წლებში მოხდა ბახმაროში. მოგეხსენებათ, მაშინ ქვეყანაში ძალიან მძიმე მდგომარეობა იყო, თუმცა ბახმაროს დამსვენებელი მაინც არ აკლდა. მართლაც არაჩვეულებრივი კურორტია. იმ წელსაც ბევრი სტუმარი ჩამოვიდა თბილისიდან. ერთ-ერთი იყო ქალბატონი მადონა, რომელიც ყოველთვის აკურატულად გამოიყურებოდა. გარეთ ისე არ გამოვიდოდა, რომ რაიმე ძვირფასეულობა არ ქონოდა, თითებზე წამოცმული. ასე იყო იმ დღესაც. სასეირნოდ გამოსული ქალბატონი მადონა ბუნებრივმა მოთხოვნილებამ შეაწუხა და მინდორში მოშორებით მდგარ ფიცრულ საპირფარეშოს მიაშურა. მოგეხსენებათ, ხშირად ასეთი საპირფარეშოების კარი შიგნიდან არ იკეტება. ამიტომ ეს ეგრეთ წოდებული ჩეჩმა იყო გურიაში, რომ ეწახიან. ამიტომ იქ შესული ადამიანი იძულებულია კარი ხელით დაიჭიროს. ასე მოიქცა მადონაც. ბეჭდები დახუნძლული ხელით კარი დაიჭირა. თან ისე, რომ ყველა სამკაული გარეთ მოყვა. ხელი ხომ გარეთ იყო გამოშვერილი. ხო და მიადგა ვიღაც ორი ბრილიანტის და სამი ბაჯახლო ოქროს ბეჭედი მოხსნა და სანამ მადონა მოწესრიგდებოდა და გარეთ გამოვიდოდა, ბანდიტს ჩოხატაურის მთები უკვე გადავლილი ჰქონდა. გააკიშდა ქალი, შეყარა მთელი ბახმარო, თან ყობოდა ასე იყო და ასეო. ამბავს შესწრო ბახმაროში სახელგანთქმული ენაკვიმატი ჟორა. უსმინა ჟორა, უსმინა და ძალიან სერიოზული სახით უპასუხა. შექალო, მაგდენი ბეჭდები თუ გეკეთა, იქ ხელი ქონოდა შიგნი და საჯდომი გამოგეყო, გარეთ არ გერჩივნაო. ძვირფასო რადიომსმენელებო, იმედია ცოტა გაგაღიმეთ, სახეზე გატყობთ კმაყოფილებას და ახლა შემოგთავაზებთ სასარგებლო რჩევების განყოფილებას სოფლის დილის ეთერში. სასარგებლო რჩევები. სასარგებლო რჩევები. ახლა გავიგოთ, რა სამუშაოებია ჩასატარებელი ნოემბერში ბახსა და ბოსტანში. ნოემბერში ბაღში ჩასატარებელი სამუშაოებისთვის ბოლო თვეა. ამ დროს ბაღიდან ნებისმიერი სახის მიწის ნაკვეთი ყველანაირი მცენარეული ნარჩენებისაგან უნდა გავწმინდოთ. თუ კი ნაკვეთი ფერდობზე მდებარეობს, ასურველი ეროზიის საწინააღმდეგო სამუშაოების ჩატარება, რათა გაზაფხულის წვიმება მიწის ზედაპირი არ გადარეცხოს. ამისთვის საჭიროა არხების გათხრა ან არსებულის გაწმენდა. შესაძლებელია ზოგიერთ ადგილას პატარა მიწაყრილის გაკეთებაც, რომელიც წყლის ნაკადს დააბრკოლებს. განსაკუთრებით ბევრი მავნებელი ყავს ხეხილოვან მცენარეებს სუყენიათაკებზე. ამიტომაც აუცილებელია ასეთი ნაკვეთების განსაკუთრებული გულმოდგინებით გაწმენდა და ცალკეულ შხამ ქიმიკატების გამოყენებაც. თუმცა შხამ ქიმიკატების გამოყენება მხოლოდ სპეციალისტების რეკომენდაციის საფუძველზე უნდა მოხდეს და თანაც საკმაოდ დიდი სიფრთხილით. უთოლო ზამთარში წაყინვებით ხშირად ზიანდება ისეთი კენკროვანი კულტურები, როგორიცაა მარწყვი. თიხნარ ნიადაგზე კი ხშირად მიწიდან ამოიყრება კიდეც. ამიტომაც კარგი იქნება, თუ მარწყვის ნარგავებს ტორფით მულჩირებას გავუკეთებთ. რაც გულისხმობს იმას, რომ წკრივებს შორის 2-3 სანტიმეტრის სისქეზე ტორფი უნდა გავფინოთ. ეს მცენარეს დაიცავს და გაზაფხულზე იგი მეტად მოსავლიანი გახდება. თოვლისაგან დასაცავად კი კარგი იქნება წიწვოვნების ტოტებით წკრივების დაფარვა. უკაცრავად, ნოემბერში თუ კი შედარებით თბილი ამინდები დაიჭირა, შესაძლებელია გარკვეული სახის ბოსტნეულის თესვაც, მაგალითად სალადა, ოხრახუში, სტაფილო, ცერეცო და ისპანახი. მარტივი ფორმის სათბურში კი შესაძლებელია ბოლოკისა და ხახვის დათესვა და დარგვა, რომლის მოსავლის მიღება იანვრის თვეშიც კი შეიძლება. კარგი იქნება იმ ნაკვეთის გადაბარვაც, სადაც ერთწლოვანი კულტურები მოყავთ. დადგენილია, რომ რაც უფრო გვიან გადაიბარება ასეთი ნაკვეთები, მით უფრო მეტი მავნებელი დაიღუპება. ახლა კი უკვე დროა, ჩვენი გადაცემა თანდათან დასასრულს უახლოვდება და დროა ლიტერატურის მოყვარულებსაც დაგითმოთ დრო. დღეს ერთ კარგ მოთხრობას შემოგთავაზებთ, ეს არის ჩემთვის ძალიან საყვარელი ახალგაზრდა მწერალი და საკმაოდ მიუხედავად თავისი ასაკისა უკვე პოპულარულიც, ნათია როსტიაშვილის მოთხრობა „მწვანილი მინდა წაგიკითხოთ“. ნათია როსტიაშვილის „მწვანილი“. ახალი გათხოვილი ვიყავი. პირველი სადილი უნდა მომემზადებინე და ვხელავდი. ჩვევა მაქვს ეგეთი ყველაფერ პირველზე ვხელავ. რაღაც პროდუქტები კი მოვიძიე სახლში, მაგრამ წვანილი იყო მოსატანი. წავედი ბაზარში, მშვიდად წავედი, პირველად კი არ მივდიოდი.
Markovka iepat, aha, ramdeni kilo amazojan. Sitqobtan ertat stapiloebit xapas xupit da daqara sastorze gamqidvelma. Pashli iqite gogo nakhe, isetia adam satstuneps tselopani gaamzada meorem. Markovka mkholot bavshobashi miqvarta. Isets mkholot nakhshirsa da nakhshir shoris tsxvirat chasarjobat. Chemi tsili adami ki ukve natstunebi mqavda. Amitom sakmiani kalisierit movigerie pirveli shemotavazeba, ise tsxviratselulma davitsqa სასურველი პროდუქტის თვალებით ძებნა, მშავე გამომეტყველების მქონე მწვანილის წნილის გამყიდველად ჩემს სხვითან მოტანილი ჯონჯული უსიტყვოდ დაუშვა. ეტყობა იფიქრა, ფეხი არ ჩამივა, ეს ასატრინა ხიზილალის კლიენტი ჩანსო, რა იცოდა რომ ორი ოდაღერი მწვანილისთვის ვიყავი ბაზარში შემოსული. Tan vai sirtsqilo mati tsnoba khairienat arts ki vitsodi. Uprostorat kholt kinzisa da okhrakhushis garcheva miqida ertmatisgan torim kamisa da rehanis tsnoba arasodes gamtsnelebia. Egrets ki ara. Shinauri mtsvanili danerzqili pankrit saguldagulot miuzeriat muqaos nacherze. Traparati moqidavis agnagobis konetsia gamqidol saxes sanakhevrot upharavs. Mtsvanilis garda khshiri gadabuli tsalbebisa da matkoshidan gamosrolili shavi mzeris patroni ცა კამის მოზრდილი კონები გაღიზიანებულმა მიაწოდა ორ თინეიჯერ გოგონას თან ეუბნება ვინც აგიყვანა თქვენა კამა ცერეცო და უჯანგარი ერთი გონიათ აო ბიძე რატომი წყევლებით გადაიკისკისეს გოგოებმა და გაგვეცალნენ კარკახას უხერხულად ვატრიალე შავი ძაფით გაკოჭილი ჩემი აზრით ტყუპებივით მსგავსი კონები თან ფიქრობ არ შეიძლება ოხრახოში შავი ძაფით შეკრან და ქინძი წითლით ან კინძი შა ჰა დამიბღვირა ლოდინით გაბეზრებულმა მემწვანილემ ეს კინძია ალბეთზე ვიკითხე არა და ეს ოხრახუშია დაბნეულმა ახლა სხვა კონაზე მიუთითე მომეჩვენა რომ ნესტოები დაბერა და ორთქლი გამოუშვა აჰ არა პეტროშკა ეს გამოვასწორე შეცდომა მწვანილის სვინიდან ტრაფარეტი ამოაძრო და გვერდზე გადადო მოვიფუზე ახლა უკვე მხოლოდ ერთმანეთის თვალებს კი არა მთელ სახეს ვხედავდით დავფრთხი დავფრთხი რომელია გათხოვილი ხარ ჩამეკითხა რა დროს ეს იყო მაგრამ ერთი კადრი გამახსენდა მულტფილმიდან ხარი წითელ ნაჭერს მიზანში იღებს თან ფლოკებს მიწაზე უსვამს ემზადება აშკარა ბრაზიანი ძია მემწვანილე დარწმუნებულია ვუპასუხებ არ ვარ გათხოვილის კი მეტყვის რომ ვერც გავთხოვდები იმიტომ რომ ქინძი და ოხრახოში ერთი და იგივე მგონია ოხრახოში და პეტროშკა კიდევ სხვადასხვა პასუხი რომ შევაყონე უფრო მკაცრად გამიმეორა ჰა გათხოვილი ხარ დიახ, გუშინ წინ ღაწობ შეფალკულა და წამწამე ბაფახულებულმა ჩავილუღლუხე. პაუზა. როგორც ჩანს, ჩემი პასუხი მოულოდნელი აღმოჩნდა არამხოლოდ ჩინაური მწვანილის, არამედ მის აქეთ-იქით მდგარი ნაღდი მარნეულის კარტოფილის უჭიანო ლობიოს გამყიდველებისთვისაც. ერთმანეთს გადახედეს, იმორმა უცხობ თბილად გამიხიმა. ჩემი ჯერ ისევ ბრაზიანად შემომცქერის. მე უცებ შუბლი გახსნა. წარბები მე რომ აქამდე გადაბმული მეკონა ერთმანეთს დააშორა და გულიანად გაიცინა. მაშკოშინ წინაო. ყოფილი ბრაზიანი ძია მემწვანილი არ ხროხდა. კარტოფილსაც გაეცინა და უჭიანომაც გამოამზეურა ჭიანი კბილები. გამხიარულდნენ. მე უხორხოლობისაგან დაბნეულად ვიღიმოდი. იქვე ყუთებში ჩაწიკწიკებული თურქული მარა კაი პამიდორის ფერი დამეფინა ლოყებზე. ხასიათ გამოკეთებულმა მემწვანილემ ჯერ ტრაფარეტი დააბრუნა ზვინზე, მერე დაიხარა და მწვანილის ვებერთელა თაიგულივით კონა ამოიღო დახს ქვემოდან. აჰა, გამომართვი. გამომაწოდა. ფული არ მინდა. საქორწინო საჩუქარი იყოს ჩემგან. პირველი სატილი გემრიელი გამოვიდა. მოუხდა საჩუქარი. გამოგიტყდები დანამდვილებით, ახლაც არ ვიცი კინძი იყო თუ ოხრახოში. კამა და რეჰანი რომ არისო, მაგაში კი დარწმუნებული ვარ. მაგათი ცნობა არასდროს მიჭირდა. ასეთი იყო დღევანდელი სოფლის დილა სტუდიაში თქვენთვის მუშაობდით ჟურნალისტი თამარ ბულკაძე პროდიუსერი ლელა ვაშაკიძე და ხმის რეჟისორი თეა ბიჭაშვილი ხვალ დილამდე ძვირფასო რადიო მსმენელებო მე შენი ნახვა მინდოდან ის ჩამოვხევი ბარადა მონატრებამ კი გამასროც იმასთან გაი ჩაგიკრავდა, ერთად ის ჩამოვარდნა და
და თომავები სურვილსა შენ უნდა მიხდეთავა შენ უნდა მიხდეთავა თუ კი ვერ შემოხვეს გამოგადგება ცარალა გამოგადგება ცარალა ვერ ამოყვა ნატრასაც ვიმან გამვევი ვალალა თუ კი ვერ შემოხვეს გამოგადგება ცარალა Please deal with it.